იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის მოადგილეებმა გიორგი ჭიღვარიამ და იოსებ ხახალეიშვილმა იმერეთის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებს პროფესიული დღე მიულოცეს და გაწეული საქმიანობისათვის მადლობა გადაუხადეს. მეხანძრე მაშველის დღე საქართველოში უკვე მეორე წელია, რაც აღინიშნება. Დღეს მაშველების პროფესიული დღე გახლავთ, მოულოცეთ, მადლობა გადაუხადეთ ჩვენი 112-ის თანამშრომლებს. ისინი არიან ჩვენი ქვეყნის დღევანდელი გმირები, უჭერთ მხარდაჭერას გამოთქვამთ მათ მიმართ და ძალიან დიდ მადლობას ვთქვით იმ ყოველდღიური მძიმე სამუშაოსთვის, რომელსაც ისინი ეწევიან ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის.